მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 2015 წლის დეკემბერში რეგიონული განვითარების სამინისტრომ იმსოფლების სია გაასაჯაროვა, რომლებსაც მაღალმთიანი სტატუსი მიენიჭათ. ასეთი სტატუსი რეგიონში 200-მდე დასახლებულმა პუნქტმა მიიღო. თუმცა დარჩა არაერთი სოფელი, რომელსაც ეს სტატუსი არ შეეხო. იმის გამო, რომ მაღალმთიანი სტატუსი არაერთ შეღავათს ითვალისწინებს, ადგილობრივ მოსახლეობაში ამ საკითხის მიმართ თავიდანვე დიდი მოლოდინი და ინტერესი იყო. როგორ მოხდა ისე, რომ გვერდიგვერდ მდებარე და ერთმანეთს გადაბმული სოფლებიდან ერთმა მიიღო მაღალმთიანი სტატუსი, მეორემ კი არა? რა შეღავათებს ითვალისწინებს ახალი კანონი და რა უნდა გააკეთონ ადგილობრივებმა იმისთვის, რომ ამ შეღავათებით ისარგებლონ? დღეს ჩვენ ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად მოვიწვიეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და ასევე ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის იურიდიული სამსახურის უფროსი მადონა გულიაშვილი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან ბევრი კითხვა, ბატონო გურამ, თუმცა ძალიან ზოგადად რომ დავიწყოთ თავიდან, რას გულისხმობს მაღალმთიანი სტატუსი? მოგესალმებით, მოგესალმები ჩვენს სტუდიიდან მოსახლეობას და მოკლედ კითხვით ამ საკითხის გარშემო. ვიცით, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა რეგიონული განვითარების მიხედვით ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო მაღალმთიანი რეგიონის განვითარების კანონთან შექმნა, რომელიც ითვალისწინებდა მაღალმთიანი სტატუსის მინიჭებას დასახლებული პუნქტებისათვის, ასევე იმ საწარმოებზე, რომლებიც აქ არიან განლაგებული, რომ გარკვეულ წილად ეს არის ფაქტიურად სახელმწიფოს დამოკიდებულება რეგიონების მიმართ, რომ შეინარჩუნოს მოსახლეობა იქ, შეუწყოს ხელი მათ ადგილზე დამკვიდრებას, მის განვითარებას, რაც საბოლოო ჯამში მთლიანობაში ჩვენი ქვეყნის მთლიანობის განვითარებას, მისი ეკონომიკური ნაწილის და რეგიონების განვითარებას შეუწყოს ხელი. სწორედ ამის გამო მოხდა მაღალმთიანობის შესახებ კანონის მიღება, რომელიც ძალიან ბევრ შეიძლება ითქვას შეღავათებს ითვალისწინებს იმ მოსახლეობისათვის, რომლებიც მაღალმთიანში არის განთავსებული. და შეგვიძლია მე უკვე დავწერო ცალკე. იმის გამო, რომ სწორედ ძალიან ბევრ შეღავათს ითვალისწინებს, ამას მოჰყვა ის ვნებათა ღელვა, რომელიც სიის გამოქვეყნების შემდეგ რიგ სოფლებში დაიწყო. გულისხმობ იმ სოფლებს, რომლებსაც ეს სტატუსი არ მიანიჭათ. განსაკუთრებით საინტერესო იყო ისეთი დეტალები, როცა მაგალითად ერთმანეთსა სოფლები გადაბმული ან გვერდი გვერდ არიან და ჩვენ გვაქვს მომზადებული ერთ-ერთი სოფლის შესახებ სიუჟეტი, მაგალითად სოფელი სხვილისი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ერთი სოფელი, მაგრამ რატომღაც გაიყო ამ შემთხვევაში, ზემო სხვილისმა ვერ მიიღო მაღალმთიანი სტატუსი, პირობითად რომ თქვა ქვემო სხვილის კი სტატუსი მიენიჭა. მოდით ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ამ თემაზე. ჯერ ესეთი მაგათგან მაღალი მაღალმთიანში მაღალზე ვარ ჩვენ და ის გავიდა და ჩვენ არ გავდივართ. ახალციხეში ზემო სხვილისი იმ 16 სოფელ შორის მოხვდა, რომელსაც მაღალმთიანი სტატუსი არ მიენიჭა. მიუხედავად იმისა, რომ ქვემო და ზემო სხვილის ერთმანეთისგან არაფერი ყოფს და აქ ინფრასტრუქტურაც უფრო მოწესრიგებულია, მაღალმთიან სოფლებში მხოლოდ ქვემო სხვილისი გავიდა. სკოლა ჩვენ არ აგვაქვს, სტადიონი ჩვენ არ აგვაქვს, საბავშვო ბაღი ჩვენ არ აგვაქვს, კლუბი ჩვენ არ აგვაქვს. ყველაფერი უდობსტო აქვს, სკოლაც აქვს, ასფალტიც აქვს, დაფინანსებაც აქვს, ყველაფერი აქვს. ზემო სხვილისში ამ ყველაფერთან ერთად სარწყავის პრობლემაც აქვთ. ამიტომ ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელი ნელ-ნელა იცლება. ჩვენთან ზემო სხვილისში 100 ოჯახზე დაარიგეს მიწა. ეხლა რომ დაიაროს 70 სახლი არ არის ჯერ ესეთი. და 70 ოჯახს ვერ დათვლი ამ ზემო სხვილისში. ესე იგი მიგრაცია წავიდა რა. ადგილობრივების განცხადებით სოფელი ერთია და თუ ქვემო სხვილის არ გაიყვანენ მაღალმთიან ზონაში, მაშინ პროტესტის გრძნობა არც მათ გაუჩნდებოდათ. ვინც მიიღოს გადაწყვეტილება, რომ აი შეიყვანა მაღალმთიან ზონაში ქვემო სხვილის, ხო? აი მაგრამ რა იცოდა ქვემო სხვილის და ზემო სხვილის? ხვალი იცოდა. რატომ ზემო სხვილის შეიყვანა, თუ ქვემო სხვილის შეიყვანა? ახალციხის ადგილობრივ თვითმმართველობასა და სამხარეო ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ კომისიამ სტატუსის მინიჭებისას სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით იმსჯელა. ეს არის ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები, რომელიც კვლევები ჩატარდა 2002 წლის და 2014 წლის. მათთან მიმართებაში ის ციფრები არის უკვე ოფიციალური წყარო, რის საშუალებითაც იმ მიენიჭა სტატუსი იმ სოფლებს. აქაც არის კრიტერიუმები და არის თქვა შობადობა, მიგრაცია, გზები რა მდგომარეობაში არის, ამ გზებიდან თქვა რამდენი კილომეტრი არის, თქვა ადგილობრივი მნიშვნელობის რამდენი კილომეტრი არის, საერთაშორისო მნიშვნელობის, მერე ჯამში რამდენი არის მანძილი თქვა ცენტრამდე გადაადგილებს, ეს ყველაფერი კომპონენტები არის და ამ კომპონენტებმა უნდა შეადგინოს ერთი მთელი და ეს არის კაცრად განსაზღვრული მათემატიკური ფორმულა, რომელსაც
ვერ გაიქცევა ვერავინ. იმ სოფლების მონაცემებს, რომლებიც მაღალმთიან ზონაში ვერ მოხვდნენ, კომისია კიდევ ერთხელ აპრილში განიხილავს. ამის შესახებ მუნიციპალიტეტების გამგეობებიდან მოთხოვნაც გაიგზავნება. ამ მოთხოვნის საფუძველი კი ადგილობრივების. ამ შემთხვევაში ზემო სხვილისში მაცხოვრებლების განცხადებაც იქნება. სოფელმა გამგეობას წერილობით უკვე მიმართა. Როგორც ნახეთ, სიუჟეტში ადგილობრივები აცხადებენ, რომ მათთან არ არის ინფრასტრუქტურა განვითარებული, არ აქვთ საბავშვო ბაღი, სკოლა, არიან უფრო დაშორებულები ადგილ რაიონული ცენტრიდან და ასე შემდეგ. მათ აქვთ ძალიან ვრცელი ჩამონათვალი, რის გამოც ითხოვენ, რომ მიიღონ მაღალმთიანი სტატუსი. როგორ ფიქრობთ, რაზე დაყრდნობით იმსჯელა საბჭომ, როდესაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღო, როგორიც მიიღო ბატონო? მე მოკლედ მოგახსენებთ, საბჭოს ეს ჰაერიდან არ უმჯელია, მას ჰქონდა შემუშავებული ჰქონდა ამ საბჭოს კრიტერიუმები. სამი ძირითადი კრიტერიუმი იყო, იმ გარდა იმისი, რომელიც მაღალმთიანობის უნდა დაეკმა ყოფილები, ეს არის 1500 მეტრი და ზემოთ, და მეორე ეტაპი ეს იყო 800-დან 1500 მეტრამდე დასახლებული პუნქტებთან ამ სტატუსის მინიჭება. აი მთავარი კრიტერიუმი რა იყო ბატონო? ეს იყო დემოგრაფიულობის კრიტერიუმი, სოფლის მეურნეობის კრიტერიუმი და პერიფერიულობის კრიტერიუმი. სწორედ ეს დალაგებული დემოგრაფიულ თვალსაზრისით, როდესაც ვთქვათ, მოსახლეობის მიგრაცია საშუალოზე მაღალი არის, როდესაც ეს საშუალო ვთქვათ არის იყო საქართველოს მასშტაბით, სადაც 20-25% არის განსაზღვრული, და აი ამ პროცენტზე და ამაზე მეტი თუ იყო მიგრაცია იმ სიმაღლესთან ერთად, სწორედ ამ დემოგრაფიულობის კრიტერიუმს მიანიჭებს პირველ ეტაპზე. ადგილობრივები აცხადებენ, რომ მათ სოფელში უფრო მეტად არის დაუშვათ დაცარიელებული სახლები, ვიდრე იგივე პირობითად რომ ვთქვათ ქვემო სხვილისში, ანუ სხვილისში. სახელმწიფო უწყება ვერ დაეყრდნობა, სახელმწიფო ეწყობა ოფიციალურ სტატისტიკურ მონაცემებს. და თუ იმეს არ ჯერა მისი, იმეს უკვე არ შეიძლება. ეს არის სახელმწიფოს მიერ 2002 წლის აღწერის შედეგები. 2012-2014 როგორც ის პატრიკაკო და ბატონიზაძე. მათ შორის იყო განსხვავება, სწორედ აღებული იყო 2002 წლის აღწერის მონაცემები და 2014 წლის აღწერის მონაცემები. აი მათ აი ამ კრიტერიუმებს სხვანაირად როგორ უნდა მესაგებად. აქედან გამომდინარე მე მესმის მოსახლეობის პოზიციას აზრს, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი დღესაც არის ისევ რეგისტრირებული იმ მაღალმთიან სოფლებში, მაგრამ ფიზიკურად არ ცხოვრობენ. აი სწორედ არის ამიტომაც ხდება, რომ ინდივიდუალად ხდება ფიზიკური სტატუსის მიღება მაღალმთიან დასახლებაში. კი ბატონო, ამ თემაზე რაოდენობები უკვე. კი ბატონო, ამ თემაზე ცოტა კიდევ უფრო ვრცლად დავუბრუნდებით, თქვენ კიდევ ერთი რომ დავაკონკრეტოთ, სამი კრიტერიუმი არის მთავარი. პირველზე გამამახვილეთ ყურადღება, ეს იყო დემოგრაფიული მომენტი. აი კონკრეტულად სხვილისთან მიმართებაში დანარჩენი ორი რა იყო, როგორ ფიქრობთ თქვენ? სხვილისთან მიმართებაში ეს იყო ყველაზე მაღალი, იყო დემოგრაფიული ეს მიგრაციული პროცესი. ეს ყველაზე მაღალი შეიძლება ამან განსაზღვრა, ამას გულისხმობთ ხო? ჩვენ ამამ განსაზღვრა ამ ეტაპზე, თქვათ ჩვენი აზრით, ეს იმიტომ რომ სა ყველაზე მაღალი იყო, ასევე რა თქმა უნდა, იყო პერიფერიულებზე უფრო ნაკლებად მიგრაცია, როგორც ვთქვათ, კრიტერიუმები ხდებოდა დემოგრაფიული, სოფლის მეურნეობისა და დემოგრაფიული, სოფლის მეურნეობისა და პერიფერიული. კი ბატონო. აი სამი კრიტერიუმი და პირველი სწორედ დემოგრაფიულები იყო, რომელსაც პირველი აქცენტები ამ სიმაღლესთან ერთად გააკეთეს. კი ბატონო. მადლობა, თუმცა სიმაღლეს რაც შეეხება, ქვემო სხვილისთან შედარებით ზემო სხვილისი უფრო სიმაღლე ამ შემთხვევაში თანაბარი არის, იმიტომ რომ ეს არის არაფერი ისეთი განსხვავება არის 1026 მეტრია და 1020 მეტრია, ეს 1016 და 1026 მეტრია, ეგ სიმაღლე არის თანაბარი. აქ ამ შემთხვევაში დემოგრაფიულობა და მიგრაცია ცუნა პროცესმა შეიძლება ითქვას უპირატესი მნიშვნელობა მიეჭა პირველ ეტაპზე მაგრამ კი ბატონო მადლობა ქალბატონო მადონა დაახლოებით მსგავსია ვითარება თქვენთან ადიგენის მუნიციპალიტეტში არალი და უდე ერთ სიფრთხეზე გვერდიგვერდ მდებარე სოფელებია მათ თითქმის არაფერი ყოფს ერთმანეთისგან თუმცა ერთი მოხვდა მაღალმთიან ზონაში მეორე კი ვერა ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე თქვენ როგორ ფიქრობთ მოგესალმებით, მე მისალმებით ჩვენს მაყურებლებს. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენს რეგიონშიც, კერძოდ ადიგენის მუნიციპალიტეტში იგივე პრობლემა დგას, არალი მოხდა მაღალმთიან დასახლებათან ნუსხაში, ხოლო უდემ, როგორც თვითონ მოსახლეობა ამბობს იქაც, რა თქმა უნდა, უდე უფრო მაღალზია ვიდრე არალი და დავაიყო ამასთან დაკავშირებით, დაუშვათ არალი რო გავიდა, რატო არ გავიდა უდე, მაგრამ მარტო ის სიმაღლე არ არის გადამწყვეტი ამ შემთხვევაში. აქ რა თქმა უნდა, ისევე დემოგრაფიულ მდგომარეობამ
გადაწყვეტა ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანწილად იქიდან გამომდინარე, რომ გადაბერების ასაკი გაცილებით მაღალი იყო არალში, ვიდრე უდეში. გადაბერების ასაკში მოიაზრება, ეს არის 40 წელი, როგორც შესწავლილი ჰქონდათ. საქტატმა მიაწოდა საბჭოს შესაბამისი დასკვნები, რომ არალი გაცილებით მეტად იყო აგრეთვე მიგრირებული, ასე ვთქვათ, ვიდრე უდე. ანუ აქაც ეს იყო მთავარი ფაქტორი თქვენ ამბობთ, ხო? მნიშვნელობა, დიახ, 2002-2014 წლის აღწერების შედეგები, რაც მიაწოდეს ამ აღწერებზე დაყრდნობით, არალი გაცილებით მეტად მიგრირებული არის, ვიდრე უდე. და ზუსტად ამ კანონიდან გამომდინარე, რომელიც ემსახურება ზუსტად იმას, რომ მოსახლეობა დაკავებული იქნას, ასე ვთქვათ, მაღალმთიან რეგიონებში და არ მოხდეს მიგრაცია, აქედან გამომდინარე გავიდა არალი. მაგრამ ჩვენ, როგორც გვაქვს მუშაობა, მიმდინარეობს ისევე მუნიციპალიტეტში, ვცდილობთ უდეც, ასე ვთქვათ, მივაწოდოთ მონაცემები საბჭოს ჩვენი მხრიდან, რომ უდეც იმსახურებს, რომ გავიდეს და მიიღოს მაღალმთიან დასახლებათა ნუსხაში, შევიდეს და მიიღოს ეს სტატუსი. კი ბატონო, მადლობა. აი, ვიდრე ამისთვის ჯერ კიდევ არის დრო და ვიდრე ამ საკითხს შევეხებოდეთ, მანამდე კონკრეტულად შეღავათებთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი კითხვა, მიუხედავად იმისა, რომ ამასთან დაკავშირებით ერთი მასალა ვრცელდება, თუნდაც იგივე მასმედიის სხვადასხვა საშუალებებით, მოსახლეობა ჯერ კიდევ კარგად არ იცის, რა შეღავათები არსებობს სამიმართულებით. ბატონო, გურამ, რომ აგვიხსნათ, აი, მაგალითად, განათლების სფეროში რა შეღავათები, აი, ამ კონკრეტული მიმართულება და როდიდან ამოქმედდება, ესეც გვაინტერესებს, რომელ სფეროში როდიდან ამოქმედდება კონკრეტული შეღავათი. კეთილ მინახაზი გაუსვა, რომ ეს 2016 წელს შესული ახალი კანონი მაღალმთიანობის შესახებ ძირეულად განსხვავდება იმ 1999 წლის მაღალმთიანობის კანონთან მიმართებაში, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ძირითადი აქცენტები გაკეთებული იყო სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის განვითარებაზე, კულტურული ღონისძიების განვითარებაზე, კულტურული საგანმანათლებლო დაწესებულებების განვითარებაზე და მხოლოდ საშემოსავლო ნაწილის მრავალშვილიან წევრებს შეეძლოთ კარგი შეღავათი მიეღოთ. აქედან გამომდინარე, მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელსაც ამბობს, რომ ჰქონდა ჩვენ ეს მაღალმთიანობის სტატუსი, ეს სტატუსის ქონა ერთია და იმ სტატუსის ქვეშ რა მოიაზრება, ეს არის მთავარი. და სწორედაც როდესაც ახალი კანონი შევიდა და ამ შეღავათებთან მიმართება საკმაოდ ისეთი შეღავათები დაწესდა, რომელიც უკვე მოსახლეობას ხელშეუწყობს მის ადგილზე დამკვიდრებასაც, დამაგრებასაც, შემდგომ მათი ოჯახის და ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას, ამიტომაც კრიტერიუმები უფრო შეიძლება ითქვას, გამკაცრებული იყო, რომ სწორედ იმ კატეგორიას მიეღოთ და იმათ მიეღოთ, რომელიც ისარგებლებენ ამ შეღავათ. პირველი შეღავათი, რომელიც 2016 წლის 1 იანვრიდან შევიდა, ეს არის ორი შეღავათი, ეს არის პირველი და მეორე შვილის დაბადების შემთხვევაში, პირველი ან შემდეგ ვინც დაიბადება, მათ მიიღებენ ისინი ასლარიან დახმარებას, ყოველთვიურ დახმარებას 1 წლის განმავლობაში და მესამე და მეოთხე შვილის ზეძენის შემთხვევაში ისინი მიიღებენ 200 2 წლის განმავლობაში და ასევე შევიდა შეღავათი საშემოსავლოსთან დაკავშირებით, თუ პირი, რომელსაც მიღებული აქვს სტატუსი მაღალმთიანობის შესახებ, დასაქმებული არის ასევე მაღალმთიან საჯარო სამსახურში, საჯარო დაწესებულებებში და ყავს მას 3 და მეტი შვილი, ის მიიღებს საშემოსავლოს შეღავათს მთლიანად. ბოდიში გიხდით, ვიდრე სხვა კონკრეტულ საკითხზე გადავიდოდეთ. მაგას ჩაუნთ კიდევ არის მეორე. კი, დიახ, დიახ, იცით რა მაინტერესებს? ამისთვის, რომ მიიღონ დავშოთ იგივე მრავალშვილიანებმა ეს დახმარება, რაც არის ფულადი, ან მასწავლებლებმა რაიმე კონკრეტული განაცხადი უნდა გააკეთონ სადმე, თუ რადგან სტატუსი მიენიჭა დასახლებას, ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ ისინიც ამ სტატუსის, ასე ვთქვათ, მატარებლები არიან, ბატონო გურამ. ბატონო, მოახსენებ ჩვენს მაყურებლებს, ეს ავტომატურად სტატუსის მიენიჭება დასახლებულ პუნქტს არ ნიშნავს, რომ სტატუსი მიიღო ყველა ფიზიკურმა პირმა გარდა იმ კატეგორიისა, რომელიც პირველად რეგისტრაციას ექვემდებარება და პირველად რეგისტრაციას ექვემდებარება სოციალურ დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული ადამიანები, რომლებსაც გადმოგზავნეს ჩვენთან მუნიციპალიტეტში მათ სიები და ასევე სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მათი მშობლები, რომლებიც ასევე განათლებამ განათლების სამინისტროს საინფორმაციო ცენტრიდან მოხდა ჩვენთან გადმოგზავნა, ესენი ექვემდებარებიან პირველად რეგისტრაციას და ინდივიდუალურ რომ ისინი არ წერენ განცხადებას. დანარჩენი ყველა კატეგორია აბსოლუტურად ეს არის ინდივიდუალური სტატუსი და მათ უნდა მოგზავნდნენ მუნიციპალიტეტში, მათთვის არის სპეციალურად არის მისაღებში არის გაკეთებული ორი მაგას ორი ადამიანი ემსახურება მათ პერსონალურად, რომლებიც შეავსებენ, წარმოადგენენ მათ
საკითხი არის, რომელიც უკვე 9 თვიან ფაქტიურ ცხოვრების დადასტურებას მოითხოვს. აქ ჩამოთვლილი არის რამოდენიმე 5-6 ეს არის კრიტერიუმი, რომელიც ამ 6-დან 2 მაინც უნდა წარმოადგინოს. ეს კრიტერიუმები არის, რომ იქ ფოტომასალა, რომელიც მის შინამეურნეობას ეხება და რომელიც ნამდვილად მას საკუთრებაში აქვს და მუშაობს და სამეურნეო საქმიანობას ეწევა, შეუძლია მას ამ დამადასტურებელი მთელი ამ 9 თვის განმავლობაში წარმოადგინოს. წარმოადგინოს ელექტროგადასახადის ქვითრები, შუქის გადასახადის ქვითრები მარტივად რომ ვთქვათ, თუ მას აქვს განვლილი 9 თვის განმავლობაში ეს ქვითრები, ის ქვითრები რომ ნამდვილად მას სახელზე მოდიოდა და იხდიდა, სასურველი რომ ამ 9 თვის განმავლობაში, მაგრამ თუ არ ექნება ეს ქვითრები, არ არის პრობლემა, მივა მაგერ საწარმოში ან გაერთიანებაში და იქიდან აიღებს ამ უნაწერს, რომელსაც იქ აბსოლუტურად დაეყრდნობა ასევე მუნიციპალიტეტი. ყველა ყველა ოჯახში, ყველა მაცხოვრებელმა ეს ყველა ფერი უნდა გააკეთოს სათითაოდ, თუ საკმარისი ოჯახის ერთ წევრმა უნდა გააკეთოს ბატონო. სტატუსი ყველას ინდივიდუალურად ენიჭება. ყველას ინდივიდუალურად. არ ნიშნავს ოჯახის უფროსმა მიიღოს სტატუსი და მისი მეუღლე და მისი შვილები ავტომატურად ამ სტატუსის მატარებლები. ეს არის აბსოლუტურად ინდივიდუალური და ყველამ უნდა მიიღოს სათითაოდ ეს სტატუსი. გასაგებია. კი ბატონო, შეღავათებთან დაკავშირებით ავროდეთ, აი განათლების განათლების სფეროში რა შეღავათებია, რა შეღავათებით ისარგებლებენ მაგალითად იგივე მასწავლებლები და ძალიან საინტერესოა აქვე, თუ დაუშვათ მასწავლებელი, რომელიც ცხოვრობს ისეთ სოფელში, რომელსაც არ აქვს მაღალმთიანი სტატუსი, მაგრამ მუშაობს ისეთში, რომელსაც აქვს მაღალმთიანი სტატუსი, ამ შემთხვევაში თუ სარგებლობს შეღავათით და პირიქით, რომ აგვიხსნათ. მასწავლებლები მაღალმთიან რეგიონებს განთავის სახელ კანონის თანახმად ისარგებლებენ შეღავათით, რაც გულისხმობს და თავიანთ სახელფასო ხელფასზე დანამატი სახით მიიღებენ 95% თავისი ხელფასის ოდენობისას. ეს შეიძლება იყოს 95%-ამდე, შეიძლება იყოს თვითონ 95%. უბრალოდ მიიღებენ ამ დანამატებს. ხოლო ისეთი მასწავლები, რომლებიც ასწავლიან მაღალმთიან რეგიონებში და ასწავლიან ასწავლის საქართველოსთვის პროგრამთან მსგავსი რომელიმე პროგრამით, მიიღებენ თავიანთი ხელფასის დანამატს არანაკლებ 50%-ის ოდენობით. ისეთი მასწავლები, რომლებიც არ არიან სტატუსის მატარებლები, იქიდან გამომდინარე, რომ არ ცხოვრობენ მაგალითად დასახლებათ ერთ-ერთ რომელიმე სოფელში, თქო, არ არიან ამ შეღავათებით სარგებლობის უფლების მქონე დღესდღეობით. თუ რამე ცვლილება შევიდა კანონში, ჯერ არ ვიცით ჩვენ ამაზე მონაცემები, მაგრამ ჯერჯერობით არ არიან ამ შეღავათებით. ანუ აუცილებელია ცხოვრობდეს ისეთ სოფელში, რომელსაც მიენიჭა მაღალმთიანი სტატუსი და ეს არაფერ ცვლის, თუ ის მუშაობს ისეთ სოფელში, რომელსაც არ აქვს ასეთი სტატუსი მიღებული. კი, როგორც უკვე ბატონმა გურამ აღნიშნა, ყველაფერი იღებს სათითაოდ ინდივიდუალურად პირის სტატუსს. პირის სტატუსი არის გამსაზღვრული ლიმიტი, რომ ამ პირმა ისარგებლოს გარკვეული შეღავათებით. თუ პირს არ გააჩნია სტატუსი, ის ვერ ისარგებლებს ამ შეღავათებით. გასაგები, ანუ აუცილებელია ცხოვრობდეს მაღალმთიან იმ სოფელში, რომელსაც მიენიჭა მაღალმთიანი სტატუსი და ამ შემთხვევაში მაგალითად არალში სტატუსის მატარებელი. კი ბატონო, ამ შემთხვევაში მაგალითად არალში მაცხოვრებელი თუ იმუშავებს უდეს სკოლაში, მაშინ ის მიიღებს შეღავათს, მაგრამ თუ უდეში მაცხოვრებელი იმუშავებს არლის საჯარო სკოლაში, ის ვერ მიიღებს შეღავათს. გასაგებია, დიდი მადლობა. რაც შეეხება ჯანდაცვის სფეროს, ბატონო გურამ, ამ მიმართულებით რა ხდება? აქ რა შეღავათებია გათვალისწინებული კანონით? ჯანდაცვის სფეროს მოგახსენებ, ჯანდაცვის სფეროს თუ არის გათვალისწინებული, ანუ ისეთ თქვენ დღეს როგორი პრობლემაა მაღალმთიან დასახლებაში, ექიმის პრობლემა, ასევე ექთნის პრობლემა, იმიტომ რომ საერთოდ დეფიციტია ჩვენთან რეგიონში საერთოდ ექიმებისა და იძულებულად რამოდენიმე სოფელს მხოლოდ ერთი სოფლის ექიმი ყავდეთ და მათი მომსახურება ამიტომ მოსახლეობის გარკვეულ უკმაყოფილებასაც იწვევს. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ, პირობებით გაუმჯობესოთ ამ ექიმებს, რომ უფრო ადვილად მივიდნენ ამ დასახლებებში და აი ამ შესვლის შემდეგ, ამ კანონის შესვლის შემდეგ ექიმები ორმაგი ოდენობით მიიღებენ სახელმწიფო პენსიას დანამატს. სახელმწიფო პენსია რაც არის, მისი ორმაგი ოდენობით, ხოლო ექთნები ერთმაგი ოდენობით. ეს ეხება სახელმწიფო დაწესებულებებს, რომლებიც განთავსებულია მაღალმთიან. რაც ეხება კერძო სამართლის და სამედიცინო დაწესებულებებს, მათზე მუშავდება შეღავათების პაკეტი, რომელიც 2017 წლის 1 იანვრიდან შევა ძალაში. კი ბატონო, ალბათ აქაც ის პრინციპი მოქმედებს, რომ თუ დაუშვათ მაღალმთიან ზონაში არ არის რეგისტრირებული და მაღალმთიანი სტატუსი არ აქვს იმ კონკრეტულ ექიმს თუ ექთანს, ის ვერ ისარგებლებს შეღავათით იმის გამო, რომ დაუშვათ ის მუშაობს
ისეთ სოფელში, რომელსაც აქვს ეს სტატუსი მინიჭებული, ანუ აუცილებელია, რომ პირი იყოს სტატუსის მატარებელი. აქაც რა თქმა უნდა ასია ხო, ალბათ. ეხლა ამ შემთხვევაში, როდესაც თუთ აუცილებელია და საერთოდ როდესაც პირი იქ არის რეგისტრირებული. რამდენ დანარჩენ ექიმებთან რომელთან მიმართებაში ამ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს მუშაობა, რამდენად შესაძლებელია რომ დანარჩენ კატეგორიამ, რომელიც არის უკვე ნულებული სოფლის ექიმის სტატუსთან მიმართებაში, როგორც ვთქვათ, განათლებაში, აი ამ კუთხით ჯერობით შეიძლება მიიღონ მათაც დახმარება. ამ ეტაპზე მხოლოდ ჯერჯერობით ვინც არის მაღალმთიანში რეგისტრირებული და აი ექიმებს მუშაობენ იმ სამედიცინო დაწესებულებებში, მაღალმთიან რეგიონში არის განთავსებული. კონკრეტულად ჯანდაცვის და განათლების სფეროში შეღავათები როდიდან ამოქმედდება? არის შეღავათები, რომლებიც უკვე 1 იანვრიდან დაიწყო, ხო, მაგრამ ამ სფეროებში როდის დაიწყო? 1 სექტემბრიდან დაიწყება ძირითადად ყველა შეღავათი სამოქმედება და პერიოდულად მიყვება. 15 ოქტომბერს არის შემდეგი შეღავათი და პერიოდულად თანდათან განვითარდება შეღავათების სამოქმედება. 1 სექტემბრიდან არის ძირითადი ფაზა შეღავათების სამოქმედების. და ალბათ ამ დრომდე უნდა ეცადონ ეს ადამიანები, რომ სტატუსის მინიჭების ყველა პროცედურა გაიარონ, ალბათ თქვენთანაც მუშაობს, ხო, ამ მიმართულებით ადგენის მუნიციპალიტეტის გამგებაში, როგორც ბატონმა გურამმა თქვა, შესაბამისი სამსახური საგადასახადო შეღავათები. ერთი რამე დავამატო და გამომატო ჩვენს მაყურებლებს, რომ არ გამოიწვიოს ამ სტატუსის მინიჭებაზე ასე გადაუდებელი აუცილებლობა, რომ ხვალვე მე სტატუსი მივიღო და ჩვენ ვისარგებლოთ. კი ბატონო, ეს მათი უფლება და სტატუსი უნდა მიიღონ, მაგრამ მათ ძირითადად მე გავამახვილა 2 შეღავაძე, რომელიც 2016 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში, ეს არის ახალშობილისთან დახმარება და ეს არის დასაქმებული პირი საშემოსავლო გადასახადის დასაქმება. დანარჩენი პერიოდი 1 სექტემბრამდე შეუძლიათ მათ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მოხდეს ამ სტატუსის მინიჭება და ეს ერთბაშად, ერთ დღეს და ერთ თვეში არ არის. მათ აქვთ ეს დრო, რომ მოიძიონ ეს დოკუმენტები, რაც ჩვენ გონდა ლაპარაკი, მოიწეს რიგონ თავიანთი საბუთები, შეიცვალონ იქ რეგისტრაცია, აქვთ შესაძლოა თუ რა, ყველაფერი, რომელიც მიხედვითაც უკვე მოხდებათ მერე უკვე აი ამ 4-5 თვის და შეიძლება 6 თვის, შეიძლება 6 თვე აქვს მათ კიდევ წინ, რომ ასე შეიძლება აწინააღმდეგოს. კი ბატონო, ერთი შეკითხვა მაქვს ბატონო გურამ, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ პირს არ შეუძლია ფიზიკურად მოვიდეს მუნიციპალიტეტის გამგეობაში? გასაგებია, რომ მოხდა ავტომატური რეგისტრაცია იგივე სოციალურად დაუცველების პენსიონერების და ასე შემდეგ, მაგრამ თუ პირი არც ერთ ასოციაციაში არ არის მოხვედრილი, ის დაუშვათ არც სკოლის მოსწავლეა და არც ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში რა ხდება? თუ დაუშვათ მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლები მივლენ იქ ადგილზე, თუ ეს მომენტით რომ აგვიხსნათ და განვიმარტოთ? ჯერჯერობით მასეთი მის რომ ადგილზე გასულეს ეს ჯერჯერობით ამ საკითხს ვამუშავებთ ამ ტიპის ადამიანები, რომლებიც წოლი არიან, რომელსაც გადაადგილების საშუალება არ აქვს და ამ კატეგორიის მინიჭების სურვილები იქნება, ამ საკითხთან დამოსებით ჩვენ ვამუშავებთ, როგორ უნდა მოვიდეთ, იმიტომ რომ აუცილებლად ფიზიკური პირი ამ ეტაპზე უნდა მოვიდეს და უნდა თვითონ ინდივიდუალ თავისურათი თავიდან დარეგისტრირდეს. როცა არის ამისთვის, ეხლა ეს ბაზა, ეს როგორ არის, ეს მიმული არის სოციალური, ეს არის პროგრამა, ამ პროგრამაში როდესაც პროგრამულად ხდება შევსება ამ ანკეტის, ამ მე ხდება იმ დოკუმენტების ატვირთვა და გადაგზავნა პროგრამულად და პროგრამულად არის მიმული. აქედან გამომდინარე, აი ეს უკვე ფაქტიურად ჩვენ ეს თლიანობაში ტექნიკური აღჭურვილობითაც უნდა მოემზადოთ, რომ მივიდეთ ჩვენ ამ ადამიანთან ჩვენი ტექნიკით და ის მოხდეს აი ამ საკუთები დოკუმენტაციის მოწესრიგება, რომ შემდეგში მიენიჭოს მას ეს გასაგებია. ქალბატონო, მაგრამ არის გარკვეული შეღავათები მეწარმეებისთვისაც და საგადასახადო შეღავათებია, რომ აგვიხსნათ კონკრეტულად რა შეღავათებს ითვალისწინებს მთის კანონი ამ მიმართულებით? მთის კანონი საგადასახადო შეღავათებს თვითონ არ ითვალისწინებს, საგადასახადო შეღავათებს ითვალისწინებს ეს საგადასახადო კოდექსი. უბრალოდ მთის კანონში ჩადებულია, რომ არსებობს საგადასახადო შეღავათი, რომელსაც განსაზღვრულია საგადასახადო კოდექსით. საგადასახადო კოდექსით ეს განსაზღვრული რაც არის, ეს არის საშემოსავლო გადასახადი, რომელიც დაუშვათ პირი თუ არის მაღალმთიანი სტატუსი, მაღალმთიან დასახლებაში უნდა ცხოვრები პირი სტატუსის მატარებელი და ასევე მუშაობს ისეთ დაწესებულებში, რომელიც მდებარეობს მაღალმთიან დასახლებაში, ასეთ შემთხვევაში პირს არ დაებაგრება შემოსავლო გადასახადი. აგრეთვე საწარმო, რომელიც რეგისტრირებულია მაღალმთიან დასახლებაში, 10 წლის განმავლობაში არ დაიბეგრება და შეუძლია თავისუფლად, ასე ვთქვათ, იმოქმედოს. თავისუფლება ამ გადასახადზე თუ არ მეშლება მიწის დიახ მაგ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს პირები
კერძო სამართლის იურიდიული პირები, რომლებიც მაღალმთიან დასახლებებში არიან განთავსებულები, მათ რა თქმა უნდა ეხებათ ეს მიიღებენ ამ მაღალმთიანობასთან დაკავშირებით, მათ უნდა მიენიჭოთ სტატუსი პირველ რიგში, ისევე როგორც ფიზიკური პირები ღებულობენ. ამ შემთხვევაში ამ სტატუსს ანიჭებს ფინანსთა სამინისტრო, მათ განაცხადოთ შესაბამისად შემოსავლებმა ფინანსთა სამინისტროს მეწარმეებმა შემოსავლების სამსახური, სადაც არის მათ ან ელექტრონულად შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ, ან ფიზიკურად მივიდნენ ეს განაცხადი გააკეთონ, რომ ისინი მდებარეობენ აქ, უნდა წარადგინონ თავიანთი მაიდენტიფიცირებელი ნიშნების, არის აიდენტიფიკაციო ნომერი, მისამართი, ამასთან ერთად მოკლე აღწერილობა, რა საქმიანობას ეწევიან ისინი ამ მაღალმთიან დასახლებაში, და 60 დღის განმავლობაში ფინანსთა სამინისტრო ვალდებულია გასცეს მათ პასუხი. ან მიანიჭონ ამ დღეს წესი, ან შეუძლიათ დამატებითი დოკუმენტაცია მოითხოვონ ამ საკითხთან დაკავშირებით, და 60 დღის დასრულების შემდეგ მათ ამ დახმარება უნდა მიიღონ ამ სტატუსის მინიჭებას, ან არა. სტატუსის მინიჭების შემდეგ მათ უკვე შეუძლიათ გასცენ ცნობებიც და მიიღონ ის შეხვედრათი პირველ რიგში, ეს ეხება საშემოსავლოს მოგების და ქონების გადასახადში, ისინი 10 წლის განმავლობაში არ დაიბეგრებიან. ეს არის ძალიან კარგი და ძალიან ესეთი შთამბეჭდავი, შეიძლება ითქვას, შეღავათები, რომელიც ყველა მეწარმეს ალბათ, რომელსაც აი ამის სურვილი აქვს, განავითაროს თავის ბიზნესი და ხელ შეუწყოს მის თავისი აი ამ კაპიტალის გაფართოებას, საუკეთესო საშუალება ეძლევათ მათ მაღალმთიან დასახლებაში მოახერხონ ეს, მოახდინონ და ასაქმონ ადგილობრივი მოსახლეობა და მიიღონ ის უზარმაზარი შეღავათი, უზარმაზარი კაპიტალის და შემოსავლები, რომლებიც აი ეს შეღავათ. ეს არის უპრეცედენტო, შეიძლება ითქვას, ძალიან სასარგებლო და ძალიან კარგი შეღავათი დანარჩენი უკვე ბიზნესზე და კერძო პირებზე და ინდივიდუალურ პირებზე არის დამოკიდებული, რომ გამოიყენონ ეს მომენტი და ეს 10 წელიწადი იმისათვის, რომ მათ ნამდვილად გაუმჯობესონ არა მარტო თავიანთი პირადი შემოსავლები და პირადი, არამედ მთლიანად რეგიონის, ჩვენი მუნიციპალიტეტის ეკონომიკური და სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისით. კი ბატონო, სამხრეთის კარიბჭეს მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა სია მაღალმთიანი სოფლების სტატუსის მინიჭების შესახებ, წერდა არაერთი სტუდენტი და აინტერესებდათ, რა შეღავათები იყო სტუდენტებისთვის ამ ახალი კანონით. რომ გითხრათ, რა კონკრეტულ შეღავათებს ითვალისწინებს ახალი მთის კანონი სტუდენტებთან დაკავშირებით და როგორ უნდა მოიქცენ ისინი, რომ ამ შეღავათით ისარგებლონ? თუ რა თქმა უნდა, ასეც ითვალისწინებს კანონი. ბატონო, მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონის თანახმად, როდესაც მოსწავლე სწავლობს სკოლაში, შეიძლება გახდეს ის და ცხოვრობს მაღალმთიან დასახლებაში, შეიძლება გახდეს მაღალმთიან დასახლებაში მუდმივად ცხოვრების პირის სტატუსის მატარებელი. მაგრამ როდესაც ის მივა იმ სრულას აქვს, როდესაც დაამთავრებს სკოლას და მოუწევს მაღალმთიან სხვა რეგიონში ჩაბარება და გახდება სტუდენტი, თუნდაც ეს ავიღოთ დავუშვათ თბილისის მაგალითად, თბილისი არის მაღალმთიანი რეგიონი და ეს პირი არის მაღალმთიან რეგიონში ცხოვრების პირის სტატუსის მატარებელი. ჩააბარა თბილისში, თბილისი არის მაღალმთიანი რეგიონი, ამ შემთხვევაში, როდესაც სტუდენტი დატოვებს მაღალმთიან რეგიონს და წავა თბილისში სასწავლებლად, ეს სტატუსი შეუჩერდება. სანამ სწავლას არ დაამთავრებს, ამ პერიოდის განმავლობაში სტუდენტ შეჩერებული აქვს. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ეს სტუდენტი ჩააბარებს მაღალმთიან რეგიონში მდებარე დაწესებულებაში სასწავლებელში, თუ ეს იქნება უნივერსიტეტი, ამ შემთხვევაში პირს სტატუსი არ შეუჩერდება, იქნება მაღალმთიან სტატუსის მატარებელი, დიახ, და ისარგებლებს იმ შეღავათებით, რასაც გულისხმობს, რაც გულისხმობს შემდეგს დაუშვათ დაფინანსებას სწავლის და ერთად ეს შეღავათის სწავლის დაფინანსებას ეხება. ასევე სტუდენტებს, მოსწავლეებს ეხებათ შეღავათი, რომელიც გულისხმობს ვაუჩერის გაზრდას. მათ ექნებათ გაზრდილი ვაუჩერი, ეს ალბათ მაღალ ისევე შეეხება მაღალმთიან რეგიონებში მდებარე სასწავლებელს და მაღალმთიან რეგიონებში მდებარე სკოლებს, სხვა ისეთ შეღავათებს პროფესიულ სასწავლებლებს შეეხება, მხოლოდ იმიტომ რომ ისინი სტუდენტები არიან, მაგრამ ეს არ გაიგივდეს, რომ ეს არის უმაღლესი, ეს არის პროფესიული სასწავლებლების სტუდენტებს, სკოლის მოსწავლეებს და პროფესორებს ექნება თვათ ვაუჩერები და ვაუჩერებზე მოხდება დანამატის გაუზრდელ ვაუჩერს მიიღებენ. ეს ავტომატურად თუ აქაც რაიმე რეგისტრაცია ან განაცხადის ფორმის შევსება, ანუ სტუდენტებმა ამის მისაღებად რა უნდა გააკეთონ? ეს უკვე სტუდენტები თვითონ როდესაც იქნებიან, გახდებიან, ეს უკვე თვითონ კანონ არეგულირებს ამასთან მიმართებაში, ისინ უკვე დარეგისტრირებულები იქნებიან იქამდე, ეს სასწავლო პროფესიულ სასწავლებელში, რომელიც მაღალმთიანში მდებარეობენ, და ის სტუდენტები, რომლებიც უკვე ჩააბარებენ შემდეგ. ეს უკვე ამ შემთხვევაში სტუდენტებს ნაკლებად შეეხებათ. კი ბატონო, ახალციხეში გავიდა მაღალმთიანი ზონაში, შეიძლება ითქვას 30 სოფელი თუ არ ვწდები ასე ახლა, ბატონო, გურამ, თუმცა თითქმის 16-ვე
სოფელს შეიძლება ითქვას, რომ პრეტენზია აქვს, რომ მათაც უნდათ რომ ისარგებლონ ამ შეღავათებით. Და ვიცით, რომ არის ჯერ კიდევ გარკვეული დრო იმისთვის, რომ ეს სტატუსი ამ სოფლებს მიენიჭოთ. რა სამუშაოები სრულდება ამ დროისთვის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამ დარჩენილ 16 სოფელთან დაკავშირებით? მოგახსენებთ, ჩვენ 46 დასახლებული პუნქტი ვაქვს, აქედან 30 გავიდა, მათ შორის ქალაქი უალე. დარჩენილი არის 16 სოფელი. ამ 16 სოფლიდან არის სოფლები, რომლებსაც სწორედ სამეზობლო პოლიტიკის გამტარებლები არიან. ეს არის სხვილისი, ზემო სხვილისი, ეს არის გურკელი, წინუბანი, ეს არის გიორგი წმინდა, ფერსა, მუგარეთი, რომლებიც ვთქვათ ერთ სიბრტყეზე მოიაზრებენ, ერთ სიმაღლეზე არიან და გარკვეულწილად სწორედ ერთმა კრიტერიუმმა, ამ შემთხვევაში სხვა კრიტერიუმებს დაჯობა. ხო, ჩვენ დანარჩენი ეს ორივე კრიტერიუმი, როგორც დემოგრაფიკო და გადავამოწმეთ, ამას დავუმატეთ ჩვენ, რა თქმა უნდა, პერიფერიების კრიტერიუმი, რომლებიც დაშორება, რომელიც ითვალისწინებს დაშორებას საერთაშორისო გზიდან, დაშორებას ადმინისტრაციული ცენტრიდან, სასწრაფო მანქანის მისვლას ზაფხულის დროს და ზამთარის დროს, რა დრო ჭირდება ამას, რომლებიც შიდა გზები, როგორია გრუნტის გზა, არის ასფალტო-ბეტონის გზა, არის მათ შორის, რომელიც ამ ცენტსა და საერთაშორისო გზას მაშორებს. აი ეს ყველაფერი ჯამში ერთ კოეფიციენტში ფიქსირდება და ეს არის პერიფერიულობის კოეფიციენტი, რომელსაც ჩვენ აი სწორედ აი გავამახვილეთ, უფრო მეტი ყურადღება პერიფერიულობაზე, განსაკუთრებული ყურადღება კიდევ დამატებით ჩვენ გავამახვილეთ მოსახლეობის დაბერებასთან დაკავშირებით. ეს შეეხება 40 წელზე და მეტი რაოდენობაზე მოსახლეობისა, რომლებიც ამ დასახლებულ პუნქტებში არის, იმიტომ რომ ეს უკვე ნიშანი არის იმის, რომ შობადობა არის შემცირებული, 40 წელზე მეტი ხნის ადამიანების ნახევარზე მეტია, რაც უკვე იმის საშიშროებას ქმნის, რომ მოსახლეობას შეიძლება არ შემცირდეს, მაგრამ უკვე მისი განვითარებისა და გამრავლების სტადია გაჩერებული. აი ასევე ეს და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი აქცენტი კიდევ არის სოფლის მეურნეობის კუთხით, იმიტომ რომ აი ეს ანუ ისევ ამ ძირითად სამ კრიტერიუმს ვუკრიალებთ. ამ კრიტერიუმს ფიქით ვერ გავალთ, უბრალოდ იქ თუ იყო დემოგრაფიულობასთან მიგრაციასთან დაკავშირებით უპირატეს მნიშვნელობა, ჩვენ აი მიგრაციასთან ერთად უკვე დავუმატებით, წარმოადგინეთ ეს სოფლის მეურნეობისა და პერიფერიულობის კოეფიციენტი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი კრიტერიუმებია. ამ კრიტერიუმების დათვალისწინებით ამ 16 სოფლიდან რამდენზე ფიქრობთ და რამდენზე ხართ ჩამოყალიბებული, რომ გაგზავნოთ სია საბჭოში? ნუ გვეტყვით ამ სოფლების დასახელებას თუ გნებავთ, მაგრამ რამდენ სოფელზე ფიქრობთ? ყველა სოფელზე ჩვენ ვართ დაინტერესებული პირი, ამიტომაც არის, რომ ვთქვათ, ჩვენ როგორც დაინტერესებული პირი ისე გაგვიქვავს ამ შემთხვევაში გინდა სამინისტრო ყველა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ყველა სოფელმა მიიღოს ეს შეგავათ. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი სოფლის მაცხოვრები და ჩვენი ბენეფიციარები ბევრად უკეთესად იცხოვრონ, ვიდრე ცხოვრობენ. მიიღონ უკეთესი პირობები და სამომავლოდ მათ უკეთეს ქვეყანაშიც მოუწიოთ ცხოვრება და უკეთესი გარემო ჰქონდეთ, უკეთესი ოჯახი ჰქონდეთ, უკეთესი შემოსავლები ჰქონდეთ. ამიტომ ჩვენ ვერ გამოვყოფთ და ვერ დავაკონკრეტებთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველა ის 16-ვე სოფელი. კი ბატონო, ანუ 16-ვე სოფელზე გაგზავნით მოთხოვნას. ჩვენ გვინდა, რომ 16-ვე სოფელთან მიმართებაში, რომ ამ 16-ვე სოფელმა მიიღოს და თისაბჭო აქედან გამომდინარე აქ არის რაღაცა, ვისა რომელსაც უფრო მეტი აქვს, თქვა გასაგებია, რომ ამაზე საბოლოოდ თისაბჭო უნდა იჯდილოს. საბოლოოდ უკვე ამ ზარმაზე ძალიან დიდი კომისია, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს და ყველა მინისტრები იქა უამრავი კომისიის წევრებია, რომელიც იმსჯელებენ ამ ჩვენს მიერ ამოტები და თვითონაც აქვთ უკვე ფაქტიურად ბევრი რაღაც უკვე მონახაზი ამ კუთხით და ჩვენ იმედი გვაქვს და ვერაფერს ვერ ვიტყვი. ჩვენზე რაც შეიძლებოდა რომ გაგუკეთებინა, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ. კი ბატონო, მადლობა. ქალბატონო, თქვენთან რამდენი სოფელია და კონკრეტულად რამდენი გავიდა და რამდენზე აპირებთ ისევ ხელახლა გაგზავნოთ მოთხოვნამ თისაბჭოში? ადიგენის მუნიციპალიტეტში შედის 57 სოფელი, 56 სოფელი და ერთი დაბა, დავაკონკრეტებ. აქედან 33-მა სოფელმა მიიღო მაღამთიან დასახლებათა ნუსხაში შევიდა და არის მაღამთიან დასახლების სტატუსის მატარებელი. თვითონ დაბა ვერ გავიდა მაღამთიან დასახლებათა ნუსხაში. დაბასთან ერთად 23 სოფელია დარჩენილი დასახლების მიღმა.
სხვათაშორის დღეს დამიკავშირდნენ ზუსტად ინფრასტრუქტურის სამინისტროდან დაითხოვენ უკვე გადავაგზავნოთ 20 თებერვლამდე ხდება განხილვები თუ რამდენად შეიძლება კიდევ სოფლებს მიენიჭოთ ეს სტატუსი და გახდნენ პოტენციალურად თქვენ გიწევთ კიდევ ხელახლა რაიმე კონკრეტული მონაცემების გადამოწმება აი რა არის ეს მაგალითად როგორ ვიფიქროთ დავუშვათ თავიდან ეხლა ჩვენ თვითონ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი თავოსნობს თვითონ გადის ასე ვთქვათ ამოწმებს პერიფერიულობის კრიტერიუმს თუნდაც დახრილობის კრიტერიუმს სოფლებში რა თქმა უნდა აქტიურად ცდილობენ რომ დანარჩენი სოფლები რომლებიც დანარჩენილი არიან დასახლების მიღმა შეიყვანონ ვინაიდან იმდენად დიდი შეღავათებია და იმდენად სასარგებლოა შეღავათები მოსახლეობისთვის ყველანაირად ვცდილობთ რომ შევიდეს ეს დანარჩენილი სოფლები და გახდეს სტატუსის მატარებლები გადაბერების ასაკს ჩვენ თვითონ საკტატმა კი მიეწოდა იმათ მონაცემები მაგრამ ჩვენ თვითონ ადგილობრივ დონეზე გავდივართ მუნიციპალიტეტის გამგებელი გამგებლის მოადგილეები გადიან თვითონ სწავლობენ ამ საკითხებს და ეს ყველა მონაცემები ჩვენ უნდა გადაუგზავნოთ სამინისტროს და სამინისტროში თებერვლამდე როგორც გითხრეს მოხდება თავიდან განხილვა ამ დანარჩენილ სოფლებზე და დაბაზეც რა თქმა უნდა უკლებლივ ყველა სოფელს ვაგზავნით თქვენც ასევე როგორც ახალციხის გამგეობა თქვენც სადგურის გამგებაც ყველა მათ შორის დაბაზეც იქნება დაბაზეც რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენი რეგიონი ხლა არის ესეთი რეგიონი რომ არ ეკუთვნოდეს ასე ვთქვათ ეს სტატუსის ჩემი შეხედულება და რა თქმა უნდა ყველა ასე ფიქრობს მუნიციპალიტეტის გამგებლობა დღესდღეობით აქტიურ მუშაობაშია ჩართული და ალბათ ამ დღეებში უახლოეს მომავალში როდის უნდა გაგზავნოთ თქვენ უკვე ეს ვადაროდებდე გაქვთ 20 თებერვლამდე მაგდარა მაგრამ რაც შეიძლება მალე გავაგზავნოთ დასაბუთებული გადაწყვეტილებები გვაქვს უკვე თითქმის ყველა სოფელზე გადამოწმების პროცესში ვართ და რა ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ დაგვიკმაყოფილებენ. ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, თუმცა მანამდე მინდა კითხვა დაგიშვათ ბატონო გურამ, იმის გამო რომ ამ სიებს ადგენენ სწორედ მუნიციპალიტეტის გამგეობები, ჩნდება ეჭვი და მოსაზრებები რომ შესაძლოა კორუფციის საფრთხეს ქმნიდეს ეს მომენტი. თქვენ რა სიტყვით ამასთან სოფლების სიას გზავნის პირებმაც უნდა შემოიტანონ, ანუ პირებსაც თქვენ უნდა მიანიჭოთ და სოფლების სიებსაც თქვენ ანუ მუნიციპალიტეტის გამგეობები გზავნით. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა რაღაცა რისკები გაჩნდეს კორუფციის. მე ექსპერტების ძალიან უცნაური და ძალიან გამეღიმა სწორედ ამ ექსპერტების მოსაზრებასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება ეს იყოს რაღაცა, როგორ შეიძლება დედა შეიძლება საშუალები განასხვაოს? ეს რა კავშირშია ბატონო გურამ? კავშირშია ყველა სოფელი, ყველა დასახლებული პუნქტი ჩვენთვის არის ყველა ერთ ეგ და ყველა ინტერესი. სტატუსის მინიჭებაც თხოვ თქვენთან და რეგისტრაციის გავლა, ანუ პიროვნულად ფიზიკურ ამ ეს სხვა საკითხია, როდესაც ინდივიდუალურად ფიზიკურ პირებზე მე ვნახე სოფელებთან მიმართებაში, ეს არის აბსოლუტურად გავიგე სოფლებთან არის დაკავშირებული და სოფლებთან ჩვენთვის ყველა სოფელი აბსოლუტურად ერთი და იგივეა, ყველა სოფელი გვინდა რომ კაჩი შეიძლება პირების რეგისტრაციას ბატონო შეიძლება ვიღაცა მაგალითისთვის რომ ამ უხეში მაგალითი რომ ავიღოთ ნათესავი რომელიც არ ცხოვრობს მაგალითად იმ კონკრეტულ სოფელში რომელსაც სტატუსი მიიღო და ცხოვრობს მის გვერდით მდებარე სოფელში რომელსაც სტატუსი ვერ მიიღო ნათესავი გაატაროს ასე ვთქვათ ამ სიაში უხეშია ამ საკითხზე დაბავშვი ამ საკითხზე გასაგები აბსოლუტურად მე უბრალოდ სოფლებთან მიმართებაში აქ როდესაც ინდივიდუალურად ფიზიკური პირებს აქ ძალიან მეორე კრიტერიუმია რომელიც მიხედვითაც ჩვენ ვამოწმებთ ამას. იმიტომ რომ შექმნილი არის საბჭო ზედა როდესაც ღებულობენ ამ დოკუმენტებს, იმ დოკუმენტებთან მიმართებაში მიღების შემდეგ ხდება ამ გადაცემა ამ საბჭოზე, საბჭო განიხილავს ამ საკითხს. დამატებით ლოის მეზიკ წარმომადგენლები შედის შესაბამის ამ საბჭოში ამ საკითხის განხილვას ყველა ადამიანზე, ყველა ინდივიდუალურ პირზე. რომელიც მიხედვითაც საკმაოდ სერიოზული პასუხისმგებლობა არის კანონში გაწერილი, ადმინისტრაციულ ჩავხედოთ ჩვენ სამართლის კოდექსში, ორი მხოლე არის ისეთი, რომლებიც ამ გაყალბებასთან მიმართებაში არის და რომელსაც შეუძლია ამ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფოს მიადგება ზიანი, მის მიერ შეგნებულად გადადგმული ნაბიჯის გამო, რომ მიენიჭოს მას პირს სტატუსი და მიიღოს გარკვეული შეღავათები, აქედან გამომდინარე სახელმწიფო ბიუჯეტიდან გარკვეული თანხებს, რა თქმა უნდა, ადგება ხომ ეს არა და ეს არის უკვე პასუხისმგებლობის საკითხი, ეს არ არის შემთხვევითებისა და მე არ ამგონია რომელიმე ადმინისტრაციულ მოხელებს, საჯარო მოხელებს ამ კიდევ სწორედ რომ აი ამ ყველა მის გათვალისწინებით რომ ვინმე გაბედოს ამას გულის ხო? ამ კუთხით ეს შეიძლება ხა დაზღვეულები არავინ არ ვართ აქედან გამომდინარე, მაგრამ მე ვთვლი რომ ისეთი მექანიზმები აქვს ჩადებული რომ შეიძლება ეს პრობლემა რომ ეს იქცეს რაღაცა კორუფციულ გარიგებებად მე არ მესახება
ყოველ შემთხვევაში ჩვენ მუნიციპალიტეტზე ვაგებია პასუხისმგებლობა. დანარჩენ ახლა ყველა თავის. მადლობა, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ქალბატონო, მადლობა, როდის ექნება უკვე ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაზე, ნუ ზოგადად გამგეობებს პასუხი, რომ იმ ახალ მოთხოვნასთან დაკავშირებით რა გადაწყვეტილება მიიღო მთის საბჭომ. ეს განხილვის პროცესი მიმდინარეობს 1 აპრილამდე, ალბათ 1 აპრილის შემდგომ ზუსტად ეხლა რიცხვს მე ვერ გეტყვით, რომელ რიცხვში იქნება, მაგრამ ჩვენ დაგვიდე რომ 1 აპრილამდე უკვე თვითონ ექნებათ სია ზუსტი, რომელი სოფელი მიემატება მაღალმთიან დასახლებათან ნუსხას და ალბათ 1 აპრილის შემდეგ ჩვენს გადმოგცემენ ამ სიას. კიდევ ერთი რაღაცა მინდა რომ დავამატო, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, დაუშვათ ისეთი პირები, რომლებიც არიან შეზღუდულ შესაძლებლობებს ქონენი ან არიან ასაკენები და ვერ მოახერხებენ ჩვენთან მოსვლას გამგეობაში სტატუსის მისანი ჭებლად. ამისთვის ჩვენ უკვე მუშაობთ, ქონდა რამოდენიმე გასვლა, რწმუნებულები, სოფლის რწმუნებულები, რომლებიც გავიდნენ მაღალმთიან დასახლებებში, არიან შეყვანილები ჩვენთან. სპეციალურ ბრძანებით არის განსაზღვრული, არიან უფლებამოსილი პირები. ზუსტად რწმუნებულები მივლენ ადგილზე, გავატანთ სპეციალურ განცხადების ფორმას, რომელიც უნდა შეასრულონ თავარია მათ კონდეთ საბუთები, დამადასტურებელი იმისა, რომ ისინი არიან მაღალმთიან დასახლებაში ცხოვრების პირის სტატუსის მქონენი, კი რა თქმა უნდა, და ადგილზევე მოხდება ჩვენი რწმუნებულების მიერ მათთვის დახმარების გაწევა. ხშირად იყო ასეთი პრობლემები, რომ აი ჩვენ დავუშვათ არ შეგვიძლია და როგორ მოგმართოთ. ეს პრობლემა აღარ არსებობს ჩვენთან და შეუძლიათ შვიდა და მიმართონ თავის შეძამის ტერიტორიის ერთეულის წმუნებულს. გასაგებია. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა. მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში და საკმაოდ ბევრ კითხვაზე ამომწურავი პასუხი მივიღეთ, რაც ძალიან აინტერესებს ბევრ ადგილობრივს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ მთის კანონის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის იურიდიული სამსახურის უფროსი მადონა გულიაშვილი. როგორც მოვისმინეთ, ჯერ დრო იმისთვის, რომ გარკვეული სოფლები მოხდნენ მაღალმთიანი სტატუსის ქვეშ, ამისთვის ჯერ კიდევ არის სიები გაიგზავნება მთის საბჭოში, საბჭო განიხილავს იმ შელებს და პასუხი იქნება უკვე ცნობილი დაახლოებით აპრილისთვის. ასევე ჯერ კიდევ არის ვადა იმისთვის, რომ კონკრეტულად ინდივიდებმა, ადამიანებმა მიმართონ მუნიციპალიტეტის გამგეობებს იმისთვის, რომ პირადად მათ მიენიჭოთ ეს სტატუსი, თუ როგორ უნდა მიიღოს სტატუსი. ამის შესახებ ბატონმა გურამა და ქალბატონმა მადონამაც საკმაოდ ვრცლად უპასუხეს ჩვენ შეკითხვებს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ. ნახვამდის.